Bajamaharadzem gushin dili sabalakhoze gashvebuli sakhoneli mtatseblisgan daglejili mezoblis dakhmarebit dasakhlebul ubanshi ipova. Rogorc tavadambobs mzgavs fakteps mat sofelshi adgili khshirad aqs. Mosakhleobas mtatseblishishit pirutqis sabalakhot gashveba eshinia. Sapsxe aramarto sakhonels, aramet rogorc adgilobriobi atsxadeben adamianebsats emukrebat. Gadavdene dila sakhoneli gushin dilas ხოდა საღამოს არ მოვიდა საქონელი სახში წამოებისა ხოდა მეზობელი მეუბნება შენ საქონელი შეჯმულიაო გამეგეძე წამოედი და აგერ რა დასახლებულობაში ა ოჯახის ძროხა მარცენალი მაგაც ძროხა ესე იგი ჩემი ჭამა აფსებულია ტურები ყველაფერი ყველა ახანა მოსულები გლები ესე გამე განა ვერ გამოხვარ ერთი რა იყო კაც მარიცეს რა რა შემიჭამა ეგერ საქონელი ისე რა ვიცი მე ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ ჩვენ ძალიან აა ჩემაკმარვა წუხალი წევიდა ეძება ტელეგრამი არ მევიდა საქონელი ეძება და გიწააწყა და ამის საქონელს აგერდა ეზოში ჩამოდის აგერ ხლა ეზო ახლა ხანე შეზოში ხო ჩემთან ეზოში აგერ ვართ არც ქათამი არც აბა სოფელში რითვი არსებოთ მე რომ არ მეძებნა დღეს მაი მაგალითად ამ აი ვერ მიაკლოდა საღამომდე კიდო ხოდა ნახვა უნდა, მაგრამ რა უნდა იქნა, მე არ ვიცი ტურებს რა ეშველა. ტურებისგან შეწუხებული და შეშინებული მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. დღეს ამაზა აი პრობლემა, ხო, ქალბატონო. დღეს ამაზა ხო ხოლმე მექნება. უკვე მაქვს შექმნილი პრობლემა. ხოდა რაცხა თუ მოგახსენენ ამ ეს ყურადღებას ამ და რამე თუ არსებობს, რა ვიცი მე, არსებობს ალბათ. ჩვენ ადამიანი ხალხი ამის იმედად. ეს უ აი თუ პერიოდსა და ადამიანსაც მას იზამს, რა ვიცი. ბავშვები და აი განეთ. ხოდა რავით ძალიან გთხოვთ რომ მე მოახსენოთ ყურადღება მე მიხაურელებს ჯერ არავისთვის მიუმართავთ არც იციან დახმარება ვის თხოვონ ყოველი დილის გათენება კი მათ შიში თუ ხდებათ რომ ვაჟა მახარაძის მსგავსად მარჩენალი პირუტყვის გარეშე არ დარჩნენ